საზოგადოების მხარდაჭერა სისტემური ურთიერთობა სამთავრობო თუ არასამთავრობო სექტორთან. Ეს და სხვა ვალდებულებები იმ მემორანდუმში ჩაიდო, რომელიც თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტმა კახეთში არსებულ მუზეუმთან გააფორმა. ნახეთ მარი აშოხაშვილის სიუჟეტი. Თელავის იაკობ გოგებაშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტმა კახეთში არსებულ მუზეუმებთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა, რომელიც სტუდენტების პრაქტიკული კურსის უზრუნველყოფასა და დასაქმებას ისახავს მიზნად. მემორანდუმის მიხედვით პრაქტიკული კურსების გავლის პროცესში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საზოგადოების მხარდაჭერა, სისტემური ურთიერთობა სამთავრობო ბიზნეს თუ არასამთავრობო სექტორებთან, სტუდენტთა პოტენციურ დამსაქმებლებთან, რაც აღნიშნული ორგანიზაციებისა და თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის ღია და კონსტრუქციული თანამშრომლობით მიიღწევა. მემორანდუმის გაფორმება მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ახლა რეაბილიტაცია რო დამთავრდება ქალაქის დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, რომ ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოვა თელავში და ვფიქრობთ, რომ ის რაოდენობა კადრების, რაც ყავთ, ალბათ ვერ აუვა მათ მომსახურებას, შესაბამისად ჩვენ გვყავს საკმაოდ კარგი კადრი, რომელიც შეიძლება რომ ტურისტებს მოემსახურონ. ტურიზმი დღეს სახელმწიფოს მიერ პრიორიტეტულ დარგად არის გამოცხადებული და მას დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში. აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა, რომ თეორიული სწავლის მიღების პროცესშივე სტუდენტებმა მიიღონ კარგი პრაქტიკა სწავლის პერიოდში, რათა ჩამოუყალიბდეთ ის უნარჩვები, რომელიც საჭიროა მომავალი მათი პროფესიული საქმიანობის განხორციელებისათვის. დღევანდელ შეხვედრაზე მემორანდუმის მიზნის მისაღწევად მხარეებმა მზადყოფნა გამოაცხადეს ისეთ სფეროებში თანამშრომლობაზე, როგორიცაა ტურიზმი, ღვინის წარმოება, სოფლის მეურნეობა, ბიზნესის ადმინისტრირება და სასტუმროს მენეჯმენტი. სტუდენტების თქმით, ამგვარი პროექტები მათ პროფესიულ წინსვლას უწყობს ხელს. ამ შემთხვევაში მუზეუმი თანახმად და ეთანხმება ყველა იმ პუნქტს, რომელიც თელავის უნივერსიტეტის მიერ არის შემოთავაზებული და სიამოვნებით ვუღებთ მუზეუმის კარს ყველა იმ სურვილს, რომელიც წამოგზანდება ჩვენთან და ჩაერთვება ჩვენ საქმიანობაში. ტრეინინგების სახით იქნება ეს მუზეუმის მხრიდან დახმარება თუ სხვა სახით. მემორანდუმი გაფორმდა თელავის უნივერსიტეტსა და მუზეუმებს შორის, რომელიც მიზნად ისახავს, რომ დაასაქმოს სტუდენტები ეს მუზეუმები გამოაცხადებენ ვაკანსიებს, რომლებიც გადმოეცემა თელავის უნივერსიტეტს. აქედან აირჩევა რამდენიმე სტუდენტი, რომელიც სტაჟირებას გაივლის ამ მუზეუმებში და თუ რა თქმა უნდა წარჩინებით გაივლიან ამ გასაუბრებას და პრაქტიკას დარჩებიან ოფიციალურად სამსახურში. დღეს მემორანდუმი თელავის უნივერსიტეტმა მუზეუმებთან გააფორმა, თუმცა მოგვიანებით ამავე პროექტის ფარგლებში საქმიანი ურთიერთობები სასტუმროებთანაც იგეგმება.